ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას არასამთავრობოები არჩევნების შედეგების შეჯამების პროცესის დროს განვითარებულ მოვლენებზე განცხადებას არცელებენ. როგორც განცხადებაში ანათქვამ მიდამკვირვებლების მიერ მოწოდებული ინფორმაციის, ასევე მედიით გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით აშკარაა, რომ ქვეყნის მასშტაბით ადგილი აქვს სხვადასხვა საოლქო საარჩევნო კომისიებთან პოლიტიკური პარტიების აქტივისტების შეგრებას, რომლებიც ზოგჯერ აგრესიულობით გამოირჩევიან. უბნების გაბათილებისა და გადათვლის მოთხოვნებით აქციები იმართება მარტვილის, სენაკის, თერჯოლის, ამბროლაურის, სიღნაღის, დედოფლისწყაროს, ასევე ლაგოდეხის, ახალქალაქის, ახალციხის მარნეულისა და თეთრიწყაროს საოლქო საარჩევნო კომისიებთან. ვრცელდება ინფორმაცია სხვადასხვა საოლქო საარჩევნო კომისიის სამომავლო პიკეტირების თაობაზე. ზუგდიდის საარჩევნო ოლქში ადგილი ჰქონდა სამართლიანი არჩევნების დამკვირვებელზე ზეწოლის ფაქტს, იმ მიზეზით, რომ ორგანიზაციის წითელი ლოგო პარტიის აქტივისტის მიერ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალასთან იქნა ასოცირებული. მიგვაჩნია, რომ საარჩევნო პროცესის დემოკრატიულად და მიუკერძოებლად განხორციელებისთვის მნიშვნელოვანია როგორც კენჭის ხვის დღის, ასევე მისი შემდგომი პერიოდის მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ჩატარება. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვს.